ბავშვობიდან სპორტში ვარ, თავიდან დავდიოდი კარატეზე, ალიკა მოისწრაფიშვილი მავარჯიშებდა, კიოკუშინ კარატე, შემდეგ ძალიან დიდი პერიოდი ფეხბურთს თამაშობდი და როდესაც გადავწყვიტე სასწავლებლად უკრაინაში წავსულიყავი, მაშინ დაინტერესდი ჭიდაობით და ამას უკვე მოყვა შერული თამაშობა. 2008 წელში დაიწყო ომი და ამიტომ მოსკოვში ვერ წავედი და ვირჩიე უკრაინა. Გემშენებელი ინჟინერი, პირველი მიმართულება, მეორე მიმართულება მენეჯერი ეკონომისტი, მაგისტრატურა დაამთავრე. Და რაღაც სპორტისმა დაუკავებელიყავ, რთული იყო ჩემთვის საერთოდ რო არ მევარჯიშე. Და ჩვენს უნივერსიტეტში იყო სამბოს სექცია და იქ დავიწყე ვარჯიში. Ალბათ ის იყო მთავრესი რომ ძალიან სწრაფად დავიწყე გამარჯვებები უკრაინის ჩემპიონატებზე ჭიდაობაში. Და მაინც განაპირობა რომ მე უფრო აქტიურად ჩავერთი ამ სპორტში. Ჩემი დარბაზი გავხსენი სადღაც ერთ წელში როდესაც უკვე დავიწყე ვარჯიში, ზუსტად ვერ გავიხსენებ. მაგრამ ძალიან აქტიურად მიდიოდა ჩემი სპორტული ცხოვრება იქ. მსოფლიო მოვიგე 4 წელში, ევროპა მოვიგე, აზია, ძალიან დიდი კომერციული ტურნირები და 28 წლის ვიყავი, როდესაც შემოთავაზეს პირველი კონტრაქტი შერულ ორთაბძოლებში. ხადისთან ნორმალური ურთიერთობა მქონდა, მაგრამ აწონებებზე ძალიან თავისებურად მოიქცა, ვერ გავიგე. Და ამან განაპირობა ცოტა ჩემი სხვანაირი მიდგომა ჩემი ბრძოლისადმი. საერთოდ ძალიან მნიშვნელოვანი ბრძოლა იყო. Პირველი ბრძოლა იყო UFC-ში და რა თქმა უნდა ძალიან კარგია რომ ნოკაუტი მოიგე და ამან ძალიან ასე ვთქვათ კარგი გზა მომცა UFC-ში. ჯონ ალანი საკმაოდ რთული მეტოქე იყო და ისიც მინდა ვთქვა რომ UFC-ში საერთოდ არ არის ადვილი მეტოქეები. ვერ გამომარჯვე ასე ვთქვათ დროზე ადრე, მაგრამ არა უშავს ხანდახან ასეც ხდება. მთელი ჩემი სპორტული კარიერის განმავლობაში არასდროს არ ვიკლებდი წონას. სულ ერთ და იგივე წონით კატეგორიაში გამოდიოდი და საკმაოდ არაპროფესიონალად ითვლება ეს. და მეც ვფიქრობ, რომ საჭიროა უფრო სწორი ნაბიჯების გადადგმა და წონის დაკლება. საკმაოდ რთული იყო, ახლაც არ არის ადვილი, მაგრამ მაინც ფიქრობ იმის და მიუხედავად რომ ისე ბრძოლა ვერ მოვიგე. Ფიქრობ, რომ სწორი ნაბიჯი იყო, უბრალოდ არასწორად მიუდექი კონკრეტულად ამ ბრძოლას. ყველაზე პირველი შეცდომა ის არის, რომ არასწორად მიუდექი წონის დაკლების მომენტს. Და ძალიან მოკლე დროში მივიღე ეს ბრძოლა. 10 დღის განმავლობაში უნდა გამეკეთებინა ის წონა, რომელსაც არასდროს არ ვაკეთებდი აქამდე. კონკრეტულად არასწორად ძალიან ადრე დავიკელი წონა და დიდი ხანი მომიწია ამ დაბალ წონაში ყოფნა და შემდეგ აღდგენა იყო რთული. მაგრამ არა უშავს ეს პირველ რიგში გამოცდილებაა და რა თქმა უნდა ყოველი ახალი ბრძოლა უფრო მიადვილებს ამ ეტაპის გავლას. ჯაილსთან ბრძოლა საკმაოდ რთული იყო იმ ხრივ რომ რაღაც შეცდომები იყო დაშვებული და ჩემთვის მნიშვნელოვანი იყო დამეხურა ეს მარცხი და არცერთი უფლება არ მქონდა არცერთი პროცენტის საშუალების მიცემა ჩემი მეტოქისთვის რომ მას გაემარჯვა. მისი ერთადერთი საშუალება იყო ისე დგომში გამარჯვება, იმიტომ რომ დგომში საკმაოდ ძლიერი სპორტსმენია და ამიტომ არ მივეცა მის საშუალება, ვეჭიდავე 3 რაუნდი და დიდი ანგარიში დომინირებით დავამარცხე. კოვიდმა რა თქმა უნდა დიდი გავლენა იქონა ჩემს კარიერაზე, თავიდანვე რამოდენიმე ბრძოლა ჩამეშალა. მაგრამ ვერ ვიტყვი რომ რაღაც სიმპტომები დამჩა, ნამდვილად ყველაფერი ძალიან კარგად, ყველაფერმა ძალიან კარგად ჩაიარა. ამჟამად ვარჯიშობ ბათუმში ჩემ მშობლიურ ქალაქში, რაც ძალიან მახარებს რომ მე დროს ვატარებ აქ. ვცდილობ რომ ჩამომავალიბო რაღაც სავარჯიშო ასე ვთქვათ შევქნა ჩემი გუნდი. ძალიან კარგად მიდის ვარჯიშები, უფრო მეტ ყურადღებას ვაქცევ კრივს. მაგრამ ჯერ ცუმთლიანად არ მაქვს ჩამოყალიბებული ასე ვთქვათ სავარჯიშო ჩემი ირგვლივ ყოფი ხალხი. 2022 წელი რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი წელია ჩემთვის. წინა წელი ერთი ბძოლა მქონდა, ორი ბძოლა მქონდა წინა წელს. სხვა წინა წელთან შედარებით ნაკლებია, ამიტომ უნდა გამოვასწოროთ ამ წელს ეს ყველაფერი. ვფიქრობ იგივე წონით კატეგორიაში დავრჩები, მაგრამ თუ საჭირო იქნა, შევითა წავალ, არანაირი პრობლემა არ არის ჩემთვის. კონკრეტულად არავინ არ ყავს შერჩეული, მზადო არ იმისთვის, ვისაც მომცემ. კონკრეტულად ვერავის ვერ გამოვარჩე. რაც შეეხება პროფესიონალურ მხარეს, ამ ბრძოლის ამბები და ამ შემდეგ წვნელთან საუბრობ ამ თემაზე. რაც შეეხება იმ ადამიანს, ვისაც ვისაუბრებ ბრძოლამდე ბრძოლის შემდეგ, რა თქმა უნდა, ჩემი ოჯახია. ძალიან დიდი პასუხისმგებლობით ეკიდებოდა ბავშვობიდან იმ საქმეს, რასაც აკეთებდა, ეს სწავლა იქნებოდა თუ სპორტი. ხო, ის
sporti rășit, se seti nixtele biac. Aram gândiero, melime, mșo belișvil surcevdes, magram. Ochla radgan arista paktia, pala nairad guerdit vart. Maximalurat vestre bi xuela turnirs. Adre upro ședarebit naclebat varde bodi emoție, pște xoroac vilde vidarosa. Ik var darbași da italian beuri sirtulebia. Vala peri arcians televizor și ik beuri sischlia, beuri trauma aris. Როგორც ყველა მშობელი, რა თქმა უნდა, ალბათ მეც ძალიან განვიცდი, მაგრამ მირჩევნია იქ ვიყო და იქ ხედავდე, ვიდრე სხვისი გადმოცემით დავინახო ყველაფერი ეს და ქართველები ყველა ვინც UFC-ში ვართ, ძალიან კარგი თბილი ურთიერთობები გვაქვს, ერთმანეთს ხარს უჭერთ, ურეკავთ, ვამხნევებთ ერთმანეთს ბრძოლების წინ. ძალიან მიხარია, რომ ჩვენ ძალიან კარგი წარმატებები გვაქვს და ვახარებთ ჩვენ ქართველ გულშემატკივრებს, ქართველ ხალხს. Ჩემი შეფასებით და მე ღრმად დარწმუნებული ვარ, რომ ყველა ქართველ სპორტსმენს, რომელიც დღესდღეობით არის UFC-ში, აქვს ძალიან დიდი შანსი ადრე თუ გვიან თამარის მოპოვების. არიან ბიჭები, რომლებიც რა თქმა უნდა უფრო ახლოს არიან ტიტულთან, მაგრამ ჩემს აზრით კიდევ ხაზს გაუსმევ ყველა ქართველ სპორტსმენს, მათი დონიდან გამომდინარე, აქვს შანსი რომ ამრამდე მივიდეს. ბრძოლის წინ მომზადების პერიოდი, რა თქმა უნდა, კოორდინალურად ცვლის ჩვენს ცხოვრების წესს. გვიწევს მე პირადად ვცდილობ რო სადღაც წავიდე ის ადგილი, სადაც ჩვეულებრივი დღის წესრიგი არ მექნება, იმისათვის რომ კონცენტრირება მოახერხო ბრძოლის წინ მომზადებისათვის. უფრო მეც ვარჯიშობ, რა თქმა უნდა, იცვლება კვების რაციონი და ასე თქვა მთლიანად ცხოვრების რეჟიმი იცვლება. ბავშვებს ვესაუბრე პირველ რიგში, ვეტყოდი რომ სპორტი ძალიან მთავარია, მაგრამ არ არის უმთავრეს ცხოვრებაში. სწავლასაც დიდი მნიშვნელობა აქვს და არანაკლები. სპორტი და სწავლა თანაბრად უნდა იყოს მნიშვნელოვანი თქვენს ცხოვრებაში და დრო ჩვენ გვაჩვენებს, რომელ მიმართულებით უნდა გავაგრძელოთ ჩვენი ზრდა. უნდა ვიცოდეთ და რეალურად ნახვდებოდეთ, რომ ყველა სპორტსმენი ვერ ხდება, მაგრამ რა თქმა უნდა, სპორტი გვაძლევს შინაგან ძალას და შინაგან, ასე ვთქვათ, გამძლეობას ყველა ცხოვრებისეულ თუ სპორტულ სიტუაციებში. რა თქმა უნდა, საქართველოს სახელით ასპარეზობა ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. უკრაინაში ვცხოვრობდი 8 წელი, საერთოდ საქართველოში არ ვარჯიშობდი, იქ დავიწყე ყველაფერი და ასე ვთქვათ, არასდროს არ მიფიქრი იმაზე, რომ არ გამოსულიყავი საქართველოს სახელით. უკრაინაში ვემზადებოდი, უკრაინაში ვარჯიშობდი, უკრაინიდან მივდიოდი ჩემპიონატებზე და მაინც საქართველოს სახელით გამოდიოდი. ამაში მე ვერაფერს ისეთ განსაკუთრებულს ვერ ხედავ. უბრალოდ ჩემთვის ვერ გავიაზრებ, რომ რატო უნდა გამოვიდე მაგარი სხვა ქვეყნის სახელით. ბრძოლამდე, რა თქმა უნდა, ვკითხულობ შეტყობინებებს. ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან აქტიურებია, აქტიურია ქართველი გულშემატკივარი, რა ძალიან מחარებს. და დიდი მადლობა მინდა თქვენს მეშვეობით მას გადაუხადოთ ასეთი თანადგომისთვის. ჩვენს ქართულ გულშემატკივარს, რომელიც მე ძალიან მიყვარს და ვხედავ მათ თანადგომას, ვპირდები რომ არაერთხელ გავახარებ და დარწმუნებული ვარ, ჩვენი ქართველი სპორტსმენები, რომლებიც UFC-ში ასპარეზობენ, კიდევ ძალიან დიდ სიმაღლეს მიაღწევენ.